Ორშაბათ შეხვდებით ფაზრის დირექციასა გადავწყვეტ და ყველაფერს ჯერჯერობით ვერ შეთანხმდით ვერაფერს. მეტი არაფერი არ და რასაპირებთ? აქციებს და გავაგზავნებთ აუცილებლად. არანაირი ის არ აქვს ჩვენ რომ გავჩერდეთ. ყოველდღიური სესხები ვარ, ყოველდღე გვემატება 10 ლარი, ის სადღაც იქ გამოგიყოფთ ადგილს, ის ფართი ჩვენთვის არაფერი არ არის, არაფერს არ ნიშნავთ და გავაგზავნებთ აქციას, სანამდე არ მოგცემთ დაშრომის უფლებას.